მე შენს კალთებზე სიმშვიდეს ვეძებ, ვეღარ გავუძელ მღელვარე თბილისს. ახლა თოვლივით ვილევი მზეზე და მომაქვს ქარი შორი აპრილის. ყრუმდუმარებას ყოველ მხრივ ისვრის, შენი დღეები ამწვანებული, მოვედი შენთან თბილისის ნისლით და ღამეებით გაწვალებული. ო, ლოცვით სული აქაც აიბსო, ისევ ავყევი დამღუპველ ვნებას და შენ სივრცეზე მეკუთაისო ველი სხვანაირ დღის გათენებას. ავალ კიბეზე და მე მივმართავ ბაგრატის ტაძრის მაღალ ნანგრევებს, რომ ჩემი სული ფერფლია მართლა, რომ გული სევდას აქაც აგროვებს. ღამდება ასე დაეცა წვიმა და მოდის ფიქრი როგორც ღრუბელი, უამინდობა მე და მამძიმა და ისევ მელის გზა დამღუპველი. ახლაც სიმშვიდე არ მეკარგება, მე აქაც ბევრი ღამე ვათიე. ო, ქუთაისო ეს მწუხარება და ეს ტირილი შენ მაპატიე.